ამ წუთებში ისანი სამგორის რაიონულ პოლიციაში კომპანია კრისტალის ხელმძღვანელის ლევან დათუაშვილის დაკითხვა მიმდინარეობს ქლორის ავზის მეპატრონე საიდანაც უხალ ქლორმა გაჟონა გაერთიანებული წყალმომარაგების კომპანიასთან არსებული კონტრაქტორი კომპანია შპს კრისტალია. ვიცე ხელმძღვანელის მიმართ სისხლის სამართლის საქმე 240 მუხლითაა აღძრული, რაც 2-დან 5 წლამდე თავისუფლების აღკვეთას ითვალისწინებს. პირდაპირ ეთერში გიორგი მანჯავიძეს ხვთავთ, ის ახლა ისანი სამგორის პოლიციაშია. გიორგი, გამარჯობა. სოფო, შპს კრისტალის ხელმძღვანელის ლევან დათუაშვილის დაკითხვა ამ დრომდე მიმდინარეობს, მას მთელი ღამის განმავლობაში კითხავდნენ. კომპანია კრისტალი, ეს ის ფირმაა, რომელსაც ხელშეკრულება ჰქონდა გაფორმებული გაერთიანებული წყალმომარაგების კომპანიასთან და რომლის საკუთრებაც იყო თხევადი ქლორის კონტეინერი. რაც შეეხება თავად გამოძიებას, გამოძიება, როგორც ჩვენ უკვე აღნიშნე, 240 მუხლით მიმდინარეობს, რაც უსაფრთხოების ზომების დარღვევას გულისხმობს. თუმცა არ არის გამორიცხული, რომ ეს მუხლი 292 მუხლით შეიცვალოს, რაც გულისხმობს ბუნებისთვის არასასურველი ნივთიერებების არასადანადო მოპყრობას, რაც თავისთავად 2-დან 5 წლამდე თავისუფლების აღკვეთას გულისხმობს. აქვე მე შეგახსენებთ, რომ ინციდენტი გუშინ ღამით ლილოს დასახლების მიმდებარე ტერიტორიაზე მოხდა. შპს კრისტალის ერთ-ერთ საწყობში თხევადი ქლორის კონტეინერმა გაჟონა და ამ ქლორის გაჟონის შედეგად 73 ადამიანი დაშავდა, მათ შორის არიან მცირეწლოვანი ბავშვებიც, ერთი ორსული გოგონაც, ხოლო ერთი ახალგაზრდა 18 წლის ბიჭის მდგომარეობა ამ დრომდე უკიდურესად მძიმეა. დიდი მადლობა, პირდაპირ ეთერში გიორგი მანჯავიძე საუბრობს.